თბილისში კი შეხვედრებს აგრძელებს ევროპარლამენტის დელეგაცია, რომელიც ამ წუთებში მედიის წარმომადგენლებს ხვდება და ესაუბრება ბოლო დროს გაუარესებული მედია გარემოს შესახებ. არალეგიტიმური ხელისუფლების მიერ ორგანიზებული ძალადობის ერთ-ერთი მთავარი სამიზნე სწორედ კრიტიკული მედია აღმოჩნდა. ჟურნალისტებამდე კი დელეგაცია ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებს შეხვდა, სადაც საუბარი შეეხო გაყალბებულ არჩევნებს, ლეგიტიმაციის კრიზისსა და მშვიდობიანი დემონსტრანტების მასობრივ ცემასა და წამებას. ნინო სამყურაშვილი გვეტყვის მეც ამ დელეგაციის მიერ გამართული შეხვედრების შესახებ. დიახ, ჟურნალისტები და განსაკუთრებით კრიტიკული მედია რომ არის განსაკუთრებული სამიზნე, ახლა ოლიგარქიული რეჟიმის ამას საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს და ამასთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია აქვთ ასევე ევროპარლამენტარებსაც, რადგანაც დღეს აქ სწორედ მედიის წარმომადგენლები იყვნენ, უშუალოდ იყვნენ ის ადამიანებიც, ვინც იყვნენ სამიზნების და ამასთან ერთად მედია ორგანიზაციების ხელმძღვანელებიც, რომლებიც დღეს აქტიურად ჩართულები არიან ამ პროცესებში და ყველა მათგანი აცხადებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ახლა სტრატეგიული პარტნიორების მხარდაჭერა, რადგანაც ევროპული გზა, რომელიც აქვს არჩეული ქვეყანას, ეს არცერთ შემთხვევაში დაკარგული არ უნდა იყოს და ამასთან ერთად ამ დიდ გზაზე და ამ ბრძოლაში თავისი განსაკუთრებული ადგილი ნამდვილად აქვს კრიტიკულ მედიას და ამიტომ მათ უნდა ჰქონდეთ დეტალური ინფორმაცია იმაზე, თუ რას აკეთებს ოლიგარქიული რეჟიმი, იმისათვის რომ ძალაუფლება მიიტაცოს და იმისათვის რომ გააჩუმოს კრიტიკული მედია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სიტყვის თავისუფლება, მედიის თავისუფლება დაცული იყოს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის პირველი ნიშანი იმის, რომ ქვეყანა არის დემოკრატიული. სამწუხაროდ, რასაც ჩვენ დღეს თვალყურს ვადევნებთ, ეს არის მიზანმიმართული დევნა მედიის, უსაფრთხოება უნდა იყოს ჟურნალისტების დაცული და მათი უფლება, რომ შეასრულონ თავისი პირდაპირი მოვალეობა. დაწვრილებით, მოუყვებით, რა ხერხებს მიმართავს ეს მთავრობა იმისთვის, რომ გააჩუმოს მისთვის არასასურველი ხმა. საზოგადოებას ჭირდება აუცილებლად ისეთი ძლიერი ფეხზემდგომი მედია საშუალებები იმისთვის, რომ მოხდეს საზოგადოების სწორად და სწრაფად, ადეკვატურად ინფორმირება. შესაბამისად, უმნიშვნელოვანესია ის, რომ მედია ფუნქციონირებდეს მდგრადად და მშვიდობიანად აი ამ ძალიან მძიმე პერიოდში და ყველა აბსოლუტურად აქტორს მოუწოდებ იმისკენ, რომ თავისი უწყვეტ შეიტანოს იმაში, რომ მედიამ თავის როლის შესრულება შეძლოს. ამ დელეგაციის ჩამოსვლა საქართველოში არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ქვეყანა არის უმძიმეს პოლიტიკურ კრიზისში შესული და ამ კრიზისიდან გამოსავალი, ერთადერთი გამოსავალი არის ახალი არჩევნები. ჩვენ ვხედავთ, რომ ორი კვირის განმავლობაში პრაქტიკულად არ დარჩა კრიტიკული მედია, რომლის წარმომადგენლიც არ იქნა ან ნაცემი, ან კიდევ უფრო უარესად მძიმედ ანგარიშწორებული. შესაბამისად, დღეს არის მედია ერთ-ერთი მთავარი სამიზნე ოლიგარქის რეჟიმის და ბუნებრივია ეს საკითხი იქნება დღის წესრიგში განხილული. ჩვენი მოწოდებაზე თხოვნაც იქნება, რომ კიდევ უფრო მეტი აქტიურობა და კიდევ უფრო მეტი ზეწოლა იყოს ევროკავშირის მხრიდან ოლიგარქის რეჟიმში. ივანიშვილი აქ ოფიციალურად ახლა ჩვენს თვალწინ ტრანსფორმირდება ავტორიტარიზმიდან დიქტატურაში და უფრო ამწვავებს და აძლიერებს რეპრესიულ მანქანას, რაც იმას გულისხმობს მომავალში, რომ მედია უნდა განადგურდეს, ისევე როგორც პარტიები, თვითონ დაანონსა ხო, არასამთავრობო ორგანიზაციები. ჩვენ ხა ამ პროცესს ვუყურებთ და ნუღარ გვიკვირს, რომ აიმე რატო გცემეს, ასე იქნება სულ. ბევრი ჩვენგანი წავა ციხეში თუ ეს კაცი დარჩა. მე უფრო რაღაცა სოლიდარობის ნაბიჯად აღვიქვამ ჩვენი მეგობრების აქ ჩამოსვლას კრიზისების დროს, რომელსაც ერთადერთი ქართული ოცნება არ იმჩნევს დედამიწის ზურგზე, რომ ამ ქვეყანაში არის კრიზისი, ვიდრე რაღაც ინფორმირების საშუალებად, იმიტომ რომ ყველაფერი იცის მთელ მსოფლიოში. დღეს ისე როგორც არასდროს არის საშიში იყო ჟურნალისტი, ჩვენთან ნიუსრუმში ეგეთ გაწყვეტილება მივიღეთ, რომ პრესჯეტოს მაგალითად არ ვატარებთ, პეიჯოს ვატარებთ, რომ უბრალოდ იდენტიფიცირება გქონდეს როგორც ჟურნალისტი, მაგრამ არ ვანათებდეთ ძალიან, იმიტომ რომ ანუ პოლიციის მხრიდან იქნება თუ კრიმინალური პოლიციის თუ არ ვიცი სპეცრაზმის თუ ტიტუშკების ყველა ანუ სამიზნე ვართ. გამოკითხებზე დაბარებები და ეს დასაჭერთა სიაში ყოფნა მე ერთ-ერთი ჟურნალისტი ვიყავი მაგ სიაში, ცალკე იმას ემსახურება, რომ დაგვაშინონ და რაღაცა შეიქმნას ეს რაღაცა შიშის ფონი. ხო და ამის თქვას ვაპირებ, ამაზე საუბარს ვაპირებ და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კი, რომ საერთაშორისო საზოგადოებამ მიცოდეს რა ხდება გამოხატვის და შეკრების თავისუფლების მხრივ.
ეს არის ჟურნალისტების განცხადებები და უნდა ითქვას ის, რომ ევროპარლამენტარები ძალიან დიდ სოლიდარობას უცხადებენ დღეს აქციის მონაწილეებს, აქტივისტებს, ჟურნალისტებს, პოლიტიკოსებს, ქართულ ხალხს, ვინც დგანან რუსთაველის გამზირზე და რუსთაველის გამზირზე ისინი დღეს საღამოს მივლენ და პირადად შეხვდებიან აქციის მონაწილეებს და თავიანთ სათქმელს, აი ამ მხარდაჭერას პირადადაც გამოუცხადებენ და ეს მოხდება დაახლოებით საღამოს 9 საათის შემდეგ და ვიდრე იქ წავლენ და იქ მივლენ, იქამდე პირადად მოისმინეს არასამთავრობო ორგანიზაციებისგან ის თუ როგორ მოქმედებს დღეს ოლიგარქიული რეჟიმი, რა მეთოდებით უსწორდება ყველა იმ ადამიანს, ვისაც აქვს განსხვავებული აზრი და ვინც ითხოვს ქვეყანაში ევროინტეგრაციას და ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით მიაწოდეს დეტალური ინფორმაცია, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებმა მოუყვნენ დეტალურად ის თუ როგორ გაყალბდა ქვეყანაში არჩევნები და სწორედ ამიტომაც არის, რომ დღეს ევროპარლამენტარები ამბობენ, რომ ქვეყანაში არის არჩევნები გაყალბებული და ხელახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს. ეს არის ის მთავარი მოთხოვნა, რომელიც ასევე წერია ევროპარლამენტის რეზოლუციაშიც. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროპარლამენტარები ჩამოვიდნენ საქართველოში ესეთი დიდი წარმომადგენლობით. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ისინი ამით აჩვენებენ, რომ დღეს, როდესაც ასეთი მძიმე სიტუაციაა ქვეყანაში, ისინი არიან ქართული ხალხის მხარდასაჭერად ჩამოსულები. როდესაც ვკითხეთ, ჭირდებოდა თუ არა მათ დამატებითი მტკიცებულებები არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით, თქვეს, რომ ასეთი არ სჭირდებათ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი კარგად იციან. რაც შეეხება მიმდინარე პროცესებს, რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებების დარღვევასთან დაკავშირებით, ეს არის უმძიმესი და ამასთან დაკავშირებითაც ყველაფერი ინფორმაცია მივაწოდეთ და ისინი გამოხატავენ წუხილს და მაქსიმალურად ადასტურებენ ქართული ხალხის გვერდით ყოფნას ჩვენი მომავლისთვის, დემოკრატიული განვითარებისთვის და ევროპული მომავლისთვის. ჩვენ შევატყობინეთ ევროკავშირის დელეგაციას ის, რაც მათ უკვე კარგად იციან, როგორი სახის დაზიანებები აქვთ ადამიანებს, როგორ სასტიკად უსწორდებიან მათ ხელისუფლების მიერ მართული როგორც ფორმიანი, ისე უფორმო მოძალადეები, მათ იციან ამის შესახებ და ჩვენ ველოდებით ევროკავშირისგან შესაბამის რეაგირებას. ეს დელეგაცია შეაგროვებს ამ ფაქტებს, რაც ჩვენ მივაწოდეთ ამ ადამიანების შესახებ, ვინც შეკრების თავისუფლებით სარგებლობის გამო გახდნენ პოლიციის მსხვერპლი და ვნახავთ რა გაწყვეტილება ექნება ევროკავშირის მიღება. ევროპარლამენტარების ძირითადი შეხვედრები, როგორც მედიასთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, პოლიტიკოსებთან, ოპოზიციონერებთან, რა თქმა უნდა და ასევე პრეზიდენტთან დღეს არის დასრულებული მთელი დღის განმავლობაში აი ამ შეხვედრებს დაუთმეს და უკვე როგორც გითხარით, დღეს საღამოს რამდენიმე საათში, საღამოს 9 საათის შემდეგ ევროპარლამენტართა დელეგაცია, სადაც სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები შედიან, წავლენ რუსთაველის გამზირზე, იქ შეხვდებიან ქართულ ხალხს და თავის მხარდაჭერას ქართული ხალხის მიმართ, ვისაც სურს ევროინტეგრაცია, საქართველოს ევროპაში გამოუცხადებენ თავიანთ მხარდაჭერას და დღეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათი გზავნილი პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ, რომ საქართველოს ელოდებიან ევროკავშირში და თუ ვინმე ამბობს, რომ ეს ასე არ არის, ისინი უბრალოდ იტყუებიან და საქართველოს აუცილებლად გახდება ევროკავშირის წევრი. ეს იყო მათი მთავარი გზავნილი და აი ამ გზავნილებს ისინი საღამოს რუსთაველის გამზირზეც გააჟღერებენ.